როგორც გახსოვთ პირველ ნაწილში ავაგეთ ჩვენი ნახატი. დღეს გადავიდეთ დაფერვაზე, პალიტრაზე გავამზადე ფერები, მუშავ გუაშის საღებავებით, დაგვჭირდება რამდენიმე ზომის ფუნჯი, წყალი, რა თქმა უნდა, და ხელსახოცირო პერიოდულად შევამშრალოთ ფუნჯები. დღეს აგიხსნით გუაში ხატვის ძალიან მარტივ და აკადემიურ მეთოდს. დავიწყოთ მთავარი ობიექტებით დაფერვა. ავიღებ ოხრას, თეთრს და სუსუოდნავ წითელსაც შევურევ, რომ მივიღო ჩვენი ქოთნის ფერი. ესე იგი, თავიდანვე არ გამომყავს ფორმები. თუ ხატვას ახლა სწავლობთ, გირჩევთ, რომ ჯერ უბრალოდ დაფაროთ ფორმები, ასე ვთქვათ, გააფერადოთ იმ ფრად, რასაც ხედავთ, და შემდეგ უკვე მეორე ფენაზე გამოვიყვანოთ ეს ფორმები. მაგალითად, აი ახლა ავიღე, შევადგინე ესეთი ტერაკოტის ფერი, რა ფერიც არის ჩვენი ქოთანი, და მთლიანად გავაფერადებ. ერთადერთი ეცადეთ, რომ არ გადახვიდეთ ხაზებზე, ანუ ეცადეთ, რომ ხაზებში იმუშაოთ. თუ გადახვედით, ესეც არ არის პრობლემა გუაში, რადგან შეგვიძლია მოგვიანებით დავაკორექტიროთ ეს ყველაფერი, მაგრამ მოკლედ მთლიანობაში ეცადეთ, რომ არ გადახვიდეთ ხაზებზე. და ასევე ეცადეთ, რომ იმუშაოთ ფუნჯის წვერით. ანუ ეცადეთ, რომ აი ძალიან არ დააჭიროთ ამ ფუნჯს, ესე წვერით დაფარეთ, ესე უფრო მარტივად გააკონტროლებთ თვითონ ფერსაც, ფუნჯსაც და მოკლედ ესე ჯობია მუშაობას რომ შეეჩვიოთ. გავრეცხეთ კარგად ფუნჯი და გადავიდეთ ახლა უკვე ჩვენი ქლიავის დაფერვაზე. ქლიავისთვის ავიღე უკვე ისევ წითელი, ოღონდ მეორენაირი წითელი, რომელიც არის უფრო მოვარდისფრო. დავამატე ოხრა, ცოტა თეთრი და მივიღე ესეთი რაღაცა საბაზისო ფერი, რომლითაც მთლიანად დავფერავ და უკვე როგორც გითხარით მეორე ფენაზე გამოვიყვან ფორმებს. ეცადეთ, რომ ყველა ქლიავი ერთფრად არ გადაღებოთ. გააკეთეთ სხვადასხვანაირი ფერები, ასე უფრო საინტერესო ნამუშევარი გამოგვივა. როგორც იცით, გუაში ხატვის დროს საღებავი არ უნდა იყოს ძალიან წყალწყალო, ეცადეთ, რომ უფრო ესეთი კრემისებური მასა გქონდეთ და ისე ხატოთ. მე დღეს ცოტა უფრო მეტ წყალს ვიყენებ, რადგან ვმუშაობ აკვარელის ქაღალდზე და ფიზიკურად რაღაცნაირად არ ჯდება საღებავი მარტივად, ამიტომ მიწევს, რომ სუსულოდნო მეტი წყალი შეურიო. თქვენ შეგიძლიათ უფრო ნაკლებად დაასოლოთ ფუნჯი, რომ უფრო კრემისებური მასით იმუშაოთ.
ეხლა დაგვჭირდება უკვე ატმოსფერი. ატმოსფერს მივიღებთ ყვითლისგან, მოვარდისფრო წითლისგან და თეთრისგან და დავფეროთ უკვე ჩვენი ატომი. როგორც უკვე გითხარით, ჯერ უბრალოდ მთლიანად ერთფრად ფერავ და შემდეგ უკვე შეუცვლი ფერებს და ფორმასაც გამოვიყვან მეორე ფენაზე. ანუ კლასიკურად გუაში იხატება ესე, რომ ჯერ მუშაობთ პირველ ფენაზე, რაც იგულისხმება, რომ მთლიანად ფურცელი უნდა დაფეროთ, ანუ თეთრი ადგილი არ უნდა დაგვჭირდეს. აი მაგალითად, ეხა გადავალ უკვე დრაპირების დაფერვაზე და მთლიანად რო ფურცელზე თეთრი ადგილი აღარ დაგვრჩება, მეორე ფენაზე შემდეგ გადავალ და მეორე ფენაში იგულისხმება უფრო ფორმების გამოყვანა. შევადგინე ახლა ფირუზისფერი, ზილონკისფერს დავამატე თეთრი, ოდნავ ოხრა და ცისფერი და მივიღე ესეთი ფირუზისფერი, რომელიც არის დრაპირებისფერი და ახლა დავფერავ ამ ჩვენს დრაპირებას. მაგიდის ქვედა მხარეს ვიღებ ოდნა უფრო მუქ ფერს, როგორც ხედავთ, რადგან ამ ადგილას როგორც წესი სინათლე არ ხვდება ხოლმე და ეს გადმოკეცვის ადგილი უფრო მუქად რჩება ხოლმე. Thank you.
სკამის ზედაპირიც როგორც ხედავთ, უფრო ღია გავაკეთე და ქვემოთა მხარე უფრო მუქად დავფერე. ახლა გადავიდეთ უკვე ფონზე. ფონისთვის ავიღე ცოტა უფრო დიდი ბრტყელი ფუნჯი, რომ უფრო მარტივად და სწრაფად შევძლო დაფერვა. და ავიღე, ესე იგი, აი ძალიან ცოტა ოხრას და ოდნავ ფირუზისფერს, აი თითქმის რაც მქონდა პალიტრაზე დარჩენილი ტონები, მაგაში დავამატეთ ბევრი თეთრი. და მივიღე ესეთი კედლის ფერი. და ესე მარტივად მთლიანად გადაღებეთ ეს კედელი. რბილი ფუნჯით თუ იმუშავებთ, ეს თქვენი გადასვლები იქნება ძალიან რბილი. ახლა გადავდივართ უკვე მეორე ფენაზე, მაგრამ სანამ მეორე ფენაზე გადავალთ, აუცილებლად უნდა გამოცვალოთ წყალი, თორე შემდეგ უკვე ნახატიც გვიჭუჭყიანდება ხოლმე. როგორც ნახეთ, ესე იგი, პირველ ფენაზე დავფერეთ მთლიანად ყველაფერი, ახლა გადავდივართ უკვე ფორმების გამოყვანაზე, რაც ნიშნავს იმას, რომ უნდა ავიღოთ სიმუქეები და სინათლეები, ანუ უკვე ბრუნდებით აი კლასიკური ფორმის გამოყვანაზე, რაც უკვე ძალიან ბევრ ვიდეოში მაქვს ახსნილი. ამ ვიდეო გაკვეთილში ნატურმორტზე განათებას გავაკეთებ მარჯვენა მხრიდან, შესაბამისად ჩვენი ჩრდილი გვექნება მარცხენა მხარეს და ახლა აქ დავდებ უკვე სიმუქეებს. აი ძალიან უხეშად შეგიძლიათ ეს სიმუქეები დადოთ და შემდეგ უკვე გადავიყვანოთ ფუნჯით რბილად, რომ რბილი გადასვლები გამოგვევიდეს. როგორც იცით, როცა ამოღრმავებული ობიექტი არის, ჩრდილის საპირისპიროდ გადადის ხოლმე ამოღრმავებულ ადგილას ჩრდილი. აი ამ შემთხვევაში, ნახეთ, მარცხნივ გვაქვს ჩრდილი და საპირისპირო მხარეს, ანუ მარჯვნივ გვაქვს ჩრდილი. ამითი მივიღებ უკვე სივრცეს და სიღრმეს ამ ჩვენ ობიექტში. რეფლექსი შეგვიძლია გავაკეთოთ ოდნავ ცივი ფერი. აი ესეც ძალიან უხდება ხოლმე ფერწერაში, როცა თბილ ობიექტს ხატავთ, მაგალითად, აი ხა ეს ჩვენი ტერაკოტის ფერი, თასი არის საკმაოდ თბილი ფერი და გავაკეთე ესეთი ცისფერი რეფლექსი, რომელსაც ძალიან რბილად გადავიყვან ამ ჩვენ ჩრდილში. დარწმუნებული ვარ უკვე ჩემმა მაყურებელმა იცის რა არის რეფლექსი, ჩრდილი და ასე შემდეგ, რადგან თითქმის ყველა ვიდეოში ამაზე ვსაუბრობ და ძალიან მნიშვნელოვანია თუ სწავლობთ აკადემიურ ხატვას, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გრაფიკის ეს დეტალები გაიაროთ, რომ ფორმის და სიღრმის შექმნა შეგეძლოთ ძალიან მარტივად. დავდეთ ცოტა კიდე უფრო მეტი სიმუქე, როგორც ხედავთ, და ახლა ვეცდები, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთში ძალიან რბილად გადავიყვანო. ისე მაინც თუ პირველად მიყურებთ, გეტყვით, რომ მაქვს ძალიან ბევრი აკადემიური ხატვის ვიდეოები და შეგიძლიათ პლეილისტში შეხვიდეთ აკადემიურ ხატვაში, სადაც იქ მაქვს შენახული ძალიან ბევრი ვიდეო, როგორ დავხატოთ ცილინდრი, როგორ დავხატოთ სფერო, კონუსი და ასე შემდეგ და მოკეთ ეს თემები კარგად გაიარეთ და გაითავისეთ, რომ მარტივად შეძლოთ ფორმების გამოყვანა. ახლა გადავედი უკვე სინათლეებზე და მარჯვენა მხარეს, როგორც ხედავთ, დავდე საკმაოდ
ნათელი ფერი, აი ტერაკოტის ფერში შეურია თეთრი ფერი და რბილად გადამყავს. აი ეს გადაყვანა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად ისწავლოთ. ესე იგი, ფუნჯს ვრეცხავ აუცილებლად, მე შევამშრალებ ოდნავ ხელსახოძზე და ეს ოდნავ სველი ფუნჯით ნახეთ, როგორ რბილად ესეთი წრიული მოძრაობებით ფერებს ურევ ერთმანეთში და ძალიან მარტივად გადადის. ზოგადად გუაშის საღებავს ახასიათებს ლაქების დატოვება. აი ოდნავ თუ ლაქა დაგრჩათ, ეს ჩვეულებრივი ამბავია, ანუ გუაში თხატვის დროს. მაგრამ ეცადეთ, რომ მაქსიმალურად მაინც ისეთი გადასვლები გააკეთოთ, რომ ეს უხეში ლაქები არ გქონდეთ. ეხა უფრო მარტივად რომ მიუდგენ ახაც, ამოვატრიალებ და ისე გავაგრძელებ, მაგრამ ზოგადად თუ აკადემიურად ხატვა გინდათ რომ ისწავლოთ, არ გირჩევთ ნახატის ამოტრიალებას, ეცადეთ რომ ისე დაამუშავოთ. უბრალოდ მე ხა რადგან ვიდეოს წერ, მიწევს რომ ზოგჯერ ამოვატრიალო ხოლმე ნახატი, რაც არ არის ნამდვილად სწორი, ასე რომ თქვენ ეცადეთ რომ არ ამოატრიალოთ. აი მარჯვენა მხარესაც სინათლის უკან, როგორც ხედავთ, კონტურებში ოდნავ დავაკორექტირე ეს ჩვენი თასი ცოტა მუქი ფერით, რომელსაც მაშინვე გადავიყვან, ანუ ესე უხეშ კონტურს არ დავტოვებ, რა თქმა უნდა. აი ესეთი შემშრალებული ფუნჯით გადამყავს და ერთმანეთში ვურევ ამ ტონებს, რომ რბილად გადავიდეს. ახლა ეს თასის კანტი გავაკეთე ოდნავ ღია ტონად, რადგან სინათლე შემოგვდის ზემოდან, მარჯვენა მხრიდან და ეს ადგილი როგორც წესი ყოველთვის ყველაზე ნათელია ხოლმე.
გადავიდეთ ახლა კლიავის დაჩრდილვაზე და კლიავსაც რა თქმა უნდა ჩრდილებს უკეთებთ მარცხენა მხრიდან და მარჯვნივ ნელ-ნელა ვაღიავებ. ვეცდები ცოტა სხვადასხვა ტონებით შეურიო კლიავს, რადგან ზოგადად კლიავი ძალიან ხშირად არის ხოლმე ისეთი რაც ჭრელი ტონის, ზოგადგილას არის მუქი იასამნისფერი, ზოგადგილას მოსტაფილოსფრო და ცოტა მოკეთ ესეთი გარდამავალი ფერები აქვს ხოლმე და ვეცდები რომ მეც გავაკეთო ესე. მარცხენა მხარეს ვამატებ სიმუქეს. ესე ძალიან უხეშად დადეთ ეს სიმუქეები, არ შეგეშინდეთ. შემდეგ უკვე ფუნჯს გარეცხავთ და ესეთი წყლიანი შემშრალებული ფუნჯით ყველაფერს ერთმანეთში ძალიან მარტივად გადაიყვანთ. ვიდეო სპეციალურად არ ვაჩქარებ, რომ ვისაც გინდათ რომ ხატვა ისწავლოთ, აი ესე ძალიან დაკვირვებულად თუ შეხედავთ, აი ძალიან ბევრ ამას ისწავლით და ძალიან მარტივად გამოგივათ. ამიტომ ცოტა გრძელი ვიდეო გამოვა, მაგრამ ძალიან აკადემიური და კლასიკური, ამიტომ იმედია ძალიან გამოგადგებათ. აი დააკვირდით ფუნჯის მოძრაობას, როგორ გადამყავს ერთმანეთში ეს ფერები. აი ესე ძალიან წვრილი ფუნჯით ვმუშაობ, როგორც ხედავთ. და ესე ნელ-ნელა ერთმანეთში შემყავთ. ანუ მთავარია, რომ ძალიან უხეში მოძრაობები არ გააკეთოთ და აი რაღაც ეცადეთ, რომ თუ მაგალითად აი კლიავი ხო წრიული ფორმის არის, ეს თქვენი მოძრაობაც ფუნჯის იყოს წრიული და არ იყოს ვთქვათ რაღაც სწორხაზოვანი, რომ კონფლიქტში არ მივიდეს ფორმასთან. ანუ უნდა იყოს ჰარმონიაში ეს ჩვენი ფუნჯის მონასმი ფორმასთან. გადავედი ახლა მეორე კლიავზე და როგორც გითხარით, ყველა კლიავს ვაკეთებ სხვადასხვა ტონში. ცოტა ბევრი გუაში მომივიდა, როგორც ხედავთ და ესევე ავიღე, დავაბრუნე პალიტრაზე და განვაგრძე მუშაობა. აი აქ საკმაოდ კარგად ჩანს, რამდენად სქელ მასას ვიღებ გუაშისთვის. ანუ სქელს გულისხმობ იმას, რომ ბევრ წყალს არ ვურევ. მეორე ფენაზე უფრო თავისუფლად შეგიძლიათ ეს გუაშის მასა აიღოთ, რადგან აი პირველ ფენაზევე რო ძალიან სქელი მასა აიღოთ, მერე მეორე ფენა დავამატოთ, უკვე ძალიან უხეში ნამუშევარი გამოდის და შემდეგ გუაში ახასიათებს ხოლმე დაბზარვა. ამიტომ პირველ ფენაზე შედარებით თხლად დადეთ საღებავი და მეორე ფენაზე უფრო თავისუფლად შეგიძლიათ აიღოთ ფერები.
ბლიკის ადგილი გავათეთრე და ამასაც რბილად გადავიყვან. ეს ქლიავი, რადგან ჩვენთან ყველაზე ახლოს არის, ყველაზე მეტად ექნება გამოკვეთილი ბლიკი. გადავედი ახლა ატმის დამუშავებაზე. როგორც ხედავთ, ფერები ოდნავ ავაჭრელე, ნახევარი უფრო მოყვითალო ტონში არის, ნახევარი უფრო მოატმისფრო ტონში და რა თქმა უნდა ჩრდილებსაც დავამატებ, რომ მივიღო უფრო მოცულობა. მთავარი ობიექტები დავამუშავე, ახლა გადავდივარ უკვე დაცემულ ჩრდილზე. დაცემული ჩრდილი, რა თქმა უნდა, გვექნება მარცხენა მხარეს, რადგან სინათლე გვაქვს მარჯვენა მხრიდან. და ავიღეთ ცოტა მუქი ფირუზისფერი და დავამატებ ახლა ამ ჩვენ დაცემულ ჩრდილებს. აი ეს დაცემული ჩრდილები და ზოგადად ფორმის გამოყვანა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გრაფიკაში იცოდეთ ძალიან კარგად, ანუ ფანქარში უნდა შეგეძლოთ ძალიან მარტივად ობიექტების ფორმების გამოყვანა და შემდეგ გუაშიც, აი ძალიან მარტივად
გაიგებთ და ასევე უფრო მარტივად გამოგივათ. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ სანამ კარგად არ ისწავლეთ გრაფიკაში ხატვას, არ გადახვიდეთ ფერზე. Ара, რა თქმა უნდა, გადახვიდეთ, უნდა ხატოთ, უნდა იმუშაოთ ბევრი, უბრალოდ გრაფიკა დაგეხმარებათ, უფრო ლოგიკურად, მარტივად მიხვდეთ, საიდან გვაქვს განათება, სად გვექნება ჩრდილი, როგორ გამოვიყენოთ ფორმა და ასე შემდეგ. როგორც გრაფიკა გეხმარებათ ფერში ხატვაში, ასევე ფერში ხატვა ძალიან გეხმარებათ შემდეგ უკვე გრაფიკაში მუშაობაში. აი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უფრო რთული არის და შემდეგ ამ სირთულიდან უფრო მარტივად გადახვალთ უკვე ისევ იმ ფანქარზე. მოკეთ, ჩემი რჩევა იქნება, რომ თუ ხატვას ახლა სწავლობთ, ერთდროულად ისწავლოთ გრაფიკაც და ფერწერაც. დაცემული ჩრდილებიც უხეშად არ გადააღებოთ, ანუ ობიექტთან ახლოს უფრო მუქად გააკეთეთ და ნელ-ნელა გააღიავეთ, ანუ გრადაცია მიეცით, რომ არ იყოს ესეთი უხეშად ჩასხმული. დრაპირების ვიდეო ცალკე მაქვს ჩაწერილი გრაფიკაში, ანუ ფანქარში უმუშავ, შეგიძლიათ ეს ვიდეოც ნახოთ, თუ არ ცდები ქვია როგორ დავხატოთ დრაპირება. Да, ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ დრაპირების პრინციპი კარგად რო გაიგოთ, შემდეგ უფრო მარტივად გამოგივათ ფერში. თუ დაცემულ ჩრდილს არ გაუკეთებთ, შეატყობთ, რომ ეს თქვენი ობიექტები გეგონება ჰაერში იქნება აფრენილი. ამიტომ მოკეთ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ობიექტს ჰქონდეს თავისი დაცემული ჩრდილი, რომ ეს ობიექტები კარგად დაიდოს მაგიდაზე. მნიშვნელოვანია, რომ ობიექტთან ახლოს იყოს ოდნა უფრო მუქი და შემდეგ ნელ-ნელა უფრო ღიავდებოდეს. გადავედი ახლა უკვე დრაპირებაზე. ოდნა უფრო ჩავამუქებ. თუ ატყობთ, რომ წყალი ძალიან გაგიჭუჭყიანდათ და დიდი ალბათობით უკვე ჭუჭყიანი გექნებათ, აუცილებლად გამოცვალეთ, რადგან ეს ჩვენი დრაპირება არის ძალიან სუფთა ფერი, რაღაც ფირუზის ფერი და მოკეთ ძალიან დაეტყობა, თუ ჭუჭყიანი წყლით იმუშავებთ, ანუ ნახატი გამოდის ხოლმე ძალიან ჭუჭყიანი. ამიტომ პერიოდულად წყალი ცვალეთ. აი ნახეთ, როგორი უხეში მონასმი დაიდო. ეხლა მეც გამოცვლი აუცილებლად წყალს და შემდეგ განვაგრძობ უკვე დაფერვას. თასთანაც ზემოთ მხარეს დავამატე ოდნავ მუქი და რა თქმა უნდა ესეც გადამყავს. ანუ რეალურად ეცადეთ, რომ კონტური არ დაგრჩეთ არსად. ანუ სადმე თუ დადებთ ამ კონტურს უხეშად, შემდეგ ფუნჯი მაშინვე გარეცხეთ და შეამშრალეთ ხელსახოცზე და ესეთი ოდნავ სველი ფუნჯით რბილად გადაიყვანეთ უკვე ჩრდილში თუ ტონში, რაშიც გადაკავთ ეს ჩვენი კონტური. ტრაპირება ეცადეთ, რომ ეს უხეშად არ გადაღებოთ ერთფრად. ანუ მიეცით ადგილებში ოდნავ სიმუქე, ადგილებში ოდნავ სინათლე, რომ ოც ესეთი რბილი და ძალიან ისეთი ფერწერული გამოვიდეს, რომ არ იყოს ძალიან უხეშად სწორად ესე კედელივით გადაღებილი.
კი ვცდილობ, რომ ძალიან ბევრი ვისაუბრო და დეტალურად აგეხსნათ ყველაფერი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ დააკვირდეთ ვიდეოს, როგორ მუშაობს, სადუდებს იმუქებს, სადუდებს ინათლებს, ანუ ძალიან ბევრს ისწავლით ეს, ვიდრე მარტო ის, რომ მისმინოთ, იმიტომ რომ აი ძალიან ხშირად შეიძლება რაღაცას ვაკეთებდე, ვერ გავაცნობიე, რომ ისე გავაკეთო და არ თქვა. ამიტომ დააკვირდით ფუნჯის მონასმს, სადებს იმუქებს, სადებს ინათლებს და ასე შემდეგ. თქვენც მერე ნელ-ნელა ისე დაიწყებთ მუშაობას, რომ რაღაც ავტომატურ რეჟიმში დახატავთ. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უბრალოდ ძალიან ბევრი ხატოთ. მაგიდის ზედაპირი ყოველთვის არის ხოლმე განათებული, განსაკუთრებით ფონთან შედარებით და ეცადეთ, რომ კარგად ამოანათოთ, ამითი უფრო მიიღებთ აი მოცულობას თვითონ ნახატში.
თუ ამ ვიდეოს პირველი სერია ნახეთ, იქ ნახავდით, რომ ეს ყველაფერი დავდეს სკამზე. მაგრამ მე ნახატში რაღაცნაირად აღარ მომინდა ამ სკამის დახატვა და თითქოს მაგიდად გადავაკეთე ეს ჩვენი სადგამი და რაღაცა თითქოს ესე უფრო მოუხდა. შესაბამისად, ეხა უკან ამ სკამის მისაყუდებელს აღარ დავხატავ და დავტოვებ ესე, რადგან ძალიან მომწონს. ერთადერთი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს თეთრი ადგილები, რაც მაქვს ახლა დარჩენილი, უკვე ნახატი დასრულებისკენ მიმყავს და ყველა ეს თეთრი გამოტოვებები კარგად დავფარო, რადგან ძალიან ცუდად ჩანს ხოლმე ნახატში, როცა არის ეს თეთრი დაუფარავი ადგილები. მსუბუქად მივანიშნეთ რა პირების დაცემული ჩრდილი მარცხენა მხარეს. მოკეთ ამასობაში ჩვენი ვიდეო გაკვეთილი მიუახლოდა დასასრულს. იმედია ძალიან ამომწურავი ვიდეო გაკვეთილი გამოგვივიდა. დამატებითი კითხვები რა თქმა უნდა მომწეროთ კომენტარებში. თუ გინდათ რომ ხატო უფრო სიღრმისეულად ისწავლოთ, გელოდებით ყველას ჩემ ხატვის სტუდია გამოხატაში. დეტალებს მიუთითებ ეკრანზე და შეგიძლიათ მომწეროთ პირად შეტყობინებაში. მომავალ შეხვედრამდე და აუცილებლად გამოიწერეთ რა თქმა უნდა არხი, ასევე დალაიქეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია არხის განვითარებისთვის.